Rogor da martxeps oligarkis partia oligarkies mtaurobam deoligarkizatsiis samukhmedo gegmadaamtkitsa dokumenti nabijebis gadatkmas 7 mimartulebit ithvalisinebs, თუმცა ოპოზიციისთვის ცხადია, რომ ცვლილებები ფასადური იქნება. ეს არის გეგმა, რომელიც ვენეციის კომისიამ არ შეაფასა, რადგან ის არ იყო კანონპროექტი, ზოგადად კი ბრიუსელის სისტემურ მიდგომას ემხრობა. მთავრობამ წარადგინა დანარჩენი 8 დათქმის შესრულების გეგმაც, ახალი პუნქტები უკავშირდება ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან, თანხwebdriverს, დეзинფორმაციასთან, ბრძოლას და 2024 წლის არჩევნებს. კანდიდატის სტატუსზე ბრიუსელის საბოლოო გადაწყვეტილება 15 დეკემბერს გამოცხადდება, რასაც მთავრობა კონცერტით შეხვდება. ამის შესახებ მთავრობის ხდომაზე განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. პრემიერის თქმით, ეს იქნება ეროვნული ზეიმი. სოფო ვარდიაშვილი გვეტყვის მეც. Deci, ხდომის შემდეგ ცნობილი გახდა ის, რომ დეოლიგარქიზაციის გეგმა დაამტკიცა მთავრობამ, რას მოიცავს გეგმის დანარჩენი ნაწილი, ეს არ გაუსაჯაროებია მთავრობის წევრებს. ევროკავშირთან ინტეგრაციის სახელმწიფო კომისიის ხდომის შემდეგ გააკეთა კომენტარი საგარეო საქმეთა მინისტრმა, მან ილაპარაკა, რომ მნიშვნელოვანია ამ პუნქტებთან შესაბამისობა, იმ 9 დათქმასთან შესაბამისობა, რასაც მთავრობა საკუთარი რეფორმებით ახორციელებს. მან თქვა, რომ აუცილებელია დეპოლარიზაციის დაძლევა ქვეყანაში, უпроსტორად ჟურნალისტები მხრიდან დაისვა კითხვები, როგორ წარმოუდგენია საქართველოს ხელისუფლებას ამ დეპოლარიზაციის დაძლევა, თუმცა ამ შემთხვევაშიც ილია დარჩიაშვილმა ილაპარაკა დეპოლარიზაციის დაძლევის მნიშვნელობაზე, თუმცა ამის პარალელურად მისი ყველა პასუხი ფაქტობრივად მოიცავდა ოპოზიციის კრიტიკას. მან ისიც კი თქვა, რომ ოპოზიციამ კითხვები კი არ უნდა დასვას, არამედ უნდა ჩაერთოს ამ პროცესში და მონაწილეობა მიიღოს სხვადასხვა სამუშაო ჯგუფსა თუ სხვადასხვა ფორმატში, რაც ამ რეკომენდაციების შესრულებისთვის არის აუცილებელი და ფაქტობრივად დიდი წილი პასუხისმგებლობა რეფორმების განხორციელებაზე მან ოპოზიციის წარმომადგენლებს დააკისრა. კითხვები კი არ უნდა დასვას ოპოზიციამ, უნდა მიიღოს შემოთავაზება, რომელიც არაერთხელ გაკეთებულა მართველი გუნდის მხრიდან, მიიღონ მონაწილეობა სამუშაო რეჟიმში, საპარლამენტო სივრცეში, იმ სამუშაო ჯგუფებში, რომელიც შექმნილია რეფორმებთან მიმართებაში და შესაბამისად მათ ეს ინკლუზიურობაც, თუ კი ისინი ჩაერთვებიან ამ პროცესში, იქნება დასვა. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ ჩვენ მზად ვართ გადავდგით კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ დეპოლარიზაცია შემცირებული იყო ძალიან ბევრი მაგალითი ამისი, თუმცა რომ გითხოთ, რა გააკეთა დეპოლარიზაციისთვის საქართველოში ოპოზიციამ, მე არც ერთი მაგალითი არ მახსენდება. ზოგადად ჩვენი ოპონენტები, ოპოზიციური პარტიები არაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოს წარმატებით განაგრძოს ევროინტეგრაცია. მე მოუწოდებ მათ ლაიკავონ სახელმწიფოებრივი პოზიციები, დადგნენ ვიწრო პოლიტიკურ ასე ვთქვათ დღის რიგზე ზემოთ და მიიღონ მონაწილეობა ამ ქვეყნის ევროპული მომავლის მშენებლობაში. ინკლუზიურობაზე და მის მნიშვნელობაზე ლაპარაკობენ ოპოზიციის წარმომადგენლებიც, თუმცა იხსენებენ წარსულ გამოცდილებას, როდესაც ისინი სხვადასხვა ჯგუფში იყვნენ ჩართულები, თუმცა მაინც არ გაითვალისწინა ოპოზიციის ბევრი რეკომენდაცია და ინიციატივა ქართული ოცნების ხელისუფლებამ. ოპოზიციაში ამბობენ, ახლა და მათთვის კითხვებს აჩენს ისიც, რომ ეს გეგმა, რომელიც მთავრობამ შეიმუშავა ამ რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით, ამ დრომდე არ არის საჯარო და არ არის ცნობილი რაზეა მასში ლაპარაკი და დეოლიგარქიზაციის გეგმაც, რომელზეც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო ლაპარაკი, ეს გეგმაც ძალიან გვიან გახდა მათთვის ცნობილი და ფაქტობრივად ძალიან ბევრი მას შემდეგ მოუწია ხელისუფლებას ამ გეგმის გასაჯაროება, რაც მედიაში გახდა ცნობილი, რაზე იყო ამ გეგმაზე ლაპარაკი. ამიტომ ახლა ოპოზიციის წარმომადგენლები გადაჭრით არ ამბობენ, რომ ისინი სხვადასხვა სამუშაო ჯგუფში არ ჩაერთვებიან, თუმცა მათთვის პრიორიტეტული არის, რომ თავდაპირველად გაეცნონ სამოქმედო გეგმას ევროკავშირის რეკომენდაციებთან დაკავშირებით და შემდეგ მიიღებენ უკვე გადაწყვეტილებას ჩაერთვებიან თუ არა სხვადასხვა ჯგუფში. მათთვის ასევე ამბობენ, რომ მნიშვნელოვანი ისიც, რომ დაანახონ ევროპელ პარტნიორებს, რომ ოპოზიციას სურს ამ რეკომენდაციების შესრულება. დახურულ კარს მიღმა დაწერილი გეგმა, რომელიც ამ დრომდე არავის არ უნახავს, რა თქმა უნდა ძალიან ცოტა იმედს ტოვებს იმისა, რომ ეს მართლაც იქნება ორიენტირებული რეალურ ცვლილებებზე. რაც შეეხება მაქვს თუ არა მოლოდინი, რომ მოცნება ამ რეფორმებს განახორციელებს, მოლოდინი პრაქტიკულად არ მაქვს, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ მათ მივცეთ კომფორტი იმისა, რომ საზოგადოება ატყუონ ქართულ ოცნებას, რომ განეხილა და მიეღო ის რეფორმების პაკეტი, რომელმაც რომელიც ელომ მოამზადა სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან კონსულტაციებით და სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერით, იქნებოდა ეს კორუფციის წინააღმდეგ, იქნებოდა ეს სასამართლო რეფორმა თუ სხვა, სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, ევროკავშირის მხრიდან ეს რეკომენდაციები ახლა უკვე შესრულებულად იქნებოდა ჩათვლილი. ჯერ ჩვენ უნდა ვნახოთ ეს სამოქმედო გეგმა, ვნახოთ რამდენად რეალური ამ სამოქმედო გეგმის შესრულება და ამის შემდეგ მიიღეთ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვეტილებას იქნება თუ არა ამ სამუშაო ჯგუფებში. Თუმცა გამოცდილება ჩვენ რაც გვაქვს ქართული ოცნების რეალურად არის ის რომ და თუ შეხედავთ რა არის ახლა ეს 9 პუნქტი, ამ 9 პუნქტის შესრულება ჭირდება რეალური რეფორმები და ჭირდება პოლიტიკური ნება და მე ვეცარ მოვიდგენია პოლიტიკური ნება როგორ უნდა გქონდეს ქართულ ოცნებას იმისი რომ მაგალითად დეოლიგარქიზაციის კანონზე იმუშაოს ისე როგორც ამას ითხოვენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. დეოლიგარქიზაციის გეგმაზეც არ ვიცოდით არაფერი, ეს კითხვა ჩემი შეეხებოდა მათ შორის Veneția Comisiei, წარმომადგენლობას, რომელიც იყო საქართველოში, იცოდნენ თუ არა დეოლიგარქიზაციის გეგმის შესახებ და ნამდვილად მიუღებელია, როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი გეგმები კითხდება ოპოზიციის ჩართულობის გარეშე, უკვე აქ ფაქტია ინკლუზიურობას აღარ აქვს ადგილი და მესამე და მნიშვნელოვანი, მე არ მგონია, არ მჯერა და რა თქმა უნდა, ამისი მაგალითი ჩვენ გვაქვს 12 რეკომენდაციის შესრულების მიმდინარეობა და პროცესი, რომ 9 დათქმა შესრულდება ქართული ოცნების მიერ, იმიტომ რომ ამას ჭირდება პირველი საარჩევნო რეფორმა, ჩემი ორი ინიციატივა საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით დარეგისტრირებულია და ჯერჯერობით განხილულიც არ არის. მეორე ამას ჭირდება, რა თქმა უნდა, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა, საერთო სასამართლოების შესახებ რეფორმა და ამას ჭირდება ზოგადად ის ყოვლისმომცველი მიდგომა, რომელიც ვენეციის კომისიამ დაწერა დეოლიგარქიზაციაზე. თავრობის ადმინისტრაციამ გაავრცელა ოფიციალური განცხადება ხდომის დასრულების შემდეგ. განცხადებაში ნათქვამია, რომ ევროინტეგრაციის 60-მე ხდომა გაიმართა და დაამტკიცეს რეკომენდაციების შესრულების სამოქმედო გეგმა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ამ რეკომენდაციებში გაწერილია გეგმაში უფრო სწორად რეკომენდაციების ფარგლებში განსახორციელებული კონკრეტული ნაბიჯები, განსაზღვრულია პასუხისმგებელი უწყებები და შესრულების ვადები და ეს გეგმა გადაეგზავნება ევროკომისიას, თუმცა როგორც გითხარით, ამ გეგმის შინაარსი ამ დრომდე არ არის საჯარო და არ არის ცნობილი არც ოპოზიციის წარმომადგენლებისთვის, რომლებსაც თხოვენ, რომ სამუშაო ჯგუფებში ჩაერთონ.